გამოქვეყნებული და საზოგადოებისთვის ჯერაც უცნობი ისტორიული ნარკვევები ყოველდილით ქართულ დილაში რუბრიკა ჩვენი კუთხის ისტორია 8 საათსა და 5 წუთზე სოფელი ადი მდებარეობს ხოხეთის მიდამოებში ზუგდიდის მუნიციპალიტეტის ოდიშის მიწაზე მდინარე ენგურის მარცხენა სანაპიროს გაყოლებაზე ზუგდიდ დანაგვის საკეცილით ორი მხარეზე ზღვის დონიდან 50 მეტრ სოფლის ცენტრი ქალაქი მდინარე დაშორებულია 9 კილომეტრი სოფელი კახადი ესაზღვრება სოფლებს მინგერი შანგონა ოქტომბერი დიდი ნეძი ახალგახაძე სოფელ კახაძის სასულიერო უბანშის შემორჩენილია პატარა უძველესი შუგა რომელიც ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეებში წარმოადგენდა ქუთაისის ჩანჩერის დამაკავშირებელ გზას. კახათი იყოფა სამ ნაწილად, მერცი სოფელი ამარა ზემო კახათი, შუა კახათი და ქვემო კახათი. ესე იგი სოფელი ჩოხათი ეწოდებოდა, რომელიც ახლა ქვემო კახათი. საერთოდ სკოლი ოთხი იყო, ოდნავ ჩემო ხალხური ეტიმოლოგიის სოფლის სახელწოდება, სახელწოდების თაობაზე სხვადასხვა ვერსიებია. ერთი არის რომ მე-16 საუკუნეში სოფლის კახაცის ამიდანოებში ცხოვრობდა ვინმე კახა. რომელიც დიდი ნაწილი სოფლისა ტერიტორიის ყოფილა მის მფლობელობაში და კახას სახელს უკავშირდება სოფელი კახაცი. სოფელში ცხოვრობს 1600 კომბლი ადგილობრივი, 360 კომბლი არის დიონი. ყველაზე დიდი სოფელია. სოფელში არის ორი სახლ-მუზეუმი, ერთი არის ვანიონდარასელის სახელობის სახლ-მუზეუმი და მეორე არის სურამ ნარმანიას პუბლიცისტი პოეტის. სოფელში არის ერთი ეკლესია, სასულიერო გიმნაზია, ორი საშუალო სკოლა, ორი ბაღი საბავშვო. სოფელს ჯოტო გუჩიას პერიოდში ჰქონდა არნაულობა, იმიტომ რომ ადამა ჯოტომ გაიტანა კახაძე როგორც მეგლოში არა საქართველოს საზღვრებს გარეთ. პირველი სკოლა გაიხსნა კახაძეში 1984 წელს, სადაც ხდება ორი ოთახი. სკოლა იყო ზიკი ჩახაიას სახში. ფერმანო საუკუნის დასაწყისში არ იყო ეს სკოლა და მე დარასელიას სახლში გაიხსნა კიდე 4 კლასი. თქვენ ფლობთ წინაპრებისგან ზეპირ სიტყვიერებიდან წერილობით გადმოცემულ მასალებს ჩვენი კუთხის ისტორიაზე მოგზავნით ათინაში და ერთად გავაცოცხლოთ ოდაბადეს წარსული.